მოგესალმებით ჩემო ერთგულო მაყურებლებო, დღეს მე წარმოგიდგენთ GTA 5-ს გიორგისთან ერთად. მოგესალმებით ყველას, მოგესალმებით. და მეგობრებო, მისიები რო დავდე, ძალიან მაგრად მოგეწონათ, ძალიან ბევრი ლაიქები ქონდა და ეხლა კიდევ მივდივართ მისიებზე, ხო ეგრეა ძმაო? ე, რა თქმა უნდა, იგოშ, რა თქმა ჩვენი ტრაილერი დგას დაბლა და მისიებიც გვაქვს აქ, რა თქმა უნდა. და დღეს იმენა ძალიან ეპიკური მისიები იქნება, კი. იქნება. მოდი ეხლა ძმაო, გადავხდით აი აქედან, ვინც მოკვდება? აჰა. ვინც მოკვდება, ხო იცი? აჰა. ხო იცი? ხო იცი რაც მოხდება? C4-ს მოგამაგრებ და მოკვდები. აბა? პარაშუტის გაშლა უნდოდა ლოლ. აგე? აი, ვაიმე, მე მოვკვდი ბიჭო. ლოლ. მე მოვკვდი. კაი, ის დაპირება ისა დაივიწყე ახლა გიო, წავედით. რა გეგონა ბიჭო? წავედით ძმა. ის დაპირება დაივიწყე ძმა. ე, ჩემ ტრაილერს რატო ესვრი გიო? მიკადრება. ბიჭო, რატო მიფუჭებ ტრაილერს შენ? სად დამინახე რომ ესვრი? ადი ეგეთ ბიჭო. შენ ხა ისე ხარ როგორც ჩემი, ისე? ეხლა აბა რა ძმაო, აბა რა, არაფერი შეგეშალო, ტრაილერში არ ამოგიშვებ იმენა. რო იცოდე რა, ჩვენში დარჩეს. აჰა, ეხლა ჩემო მეგობრებო, სადო გვაქვს მისია? ტრაილერი დაკეტილი აქვს რა ცუდი. რა თქმა უნდა, გიორგი, რა თქმა უნდა. შევიდეთ აი აქ, მეგობრებო. და როგორც იცით, ჩემო მეგობრებო, კიდევ და კიდევ, ეს ორი მისია გადაიღო გიორგიმ და ასე რომ ნანახი გექნებათ და უკვე იცით თუ რა ეპიკური მისიები იყო. ეხლა ამ ორი მისიას გადავიღებ მე და ეს ორი მისია დაბლოკილი გვაქვს სამწუხაროდ და იმედია გაგვიხსნის. პირველი მისია. წავედით. გელი იკო. წავედით. გელოდები. ტრაილერით არის რაღაც ეპიკური რა, იმენა ეპიკა რა. შემო გიო. შემოვდევარ ძმაო. მოგივიდა? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ორკაციანია კაკრას გიო. ორიანი? ნახოთ, ნახოთ. აი ეს მისია მაინტერესებს ძალიან მაგრად იგოშ. ნახოთ, ნახოთ რა იქნება, აბა. რა დვიჟენია. აუ ბიჭო, შენი მისიაზე რო ჩავედით, ფსკერზე დაბლა. ხო. ის მაგარი იყო, ეგ. ნახე, გემი იყო ჩაძირული, ე. ო. ამით მივდივართ ესე იგი? დაჭე ძმა. ეს ჩემი ტრაილერია, ბიჭო? ხო, შენია, ე. რა პოჩი? რა პოჩი ჩაუხსნეს, ბიჭო, ახლა? მოდი. მოდი ჩაუღე ერთი. აი ეგრე, წავედით. წავედით იგო. აუ, უკან ნახე რეები უყენია, გიო, ავტომატები. ტრაილერს. მატაო, გაჩი. აუ, ამის ყურებაში ნახე რას დავეჯახი. ვა. ხედავ გიო? ე, შენ შიგნით თუ არ შეხვიდი, აბა მიდი, ე. ა თუ არა მე შევალ ერთ წამი, აბა. ერთი წამი, ერთი წამი, ეს მაინტერესებს. უკან ავტომატები აყენია, ბიჭო. შევედი გიო? ხო? კი. აბა ნახე. ვა, საცარიელაა, ე. მოიცა აბა აქ გავიდე. აბა ესენი აქ არაფერი. ესენი იმით ნახე, აბა კომპიუტერით. აქაც არაფერი. შეიძლება კომპიუტერით კონტროლდება. აა, კომპიუტერი აქვს ერთ წამი. დაჯე. აუ, რა მაგარი რაღაცაა, ე. კომპიუტერში? აბა მიდი, ჰა? Enter. აა, ხო, კომპიუტერით არის, ე. ხო. აგე. მაგრამ ეს წინ არის, ბიჭო. წინაა და გვერდები. ეგ ეტყობა ავტომატურად ისვრის, გიო. ასე არა. ნუ მე ანუ, დავტესტოთ ეგ ხო. ის. შენ შიგნით იქნები თუ გარეთ, ე? არა, მე კაბინაში ვიქნები. და თუ მინდა დავჯდები მანდ, გინდა? ხო, მოდი დაჯექი და მერე შენ ანუ ესროლე რა. და შენ იყავი. ხო, ან თუ არა, მიდი, მიდი. შენ წაიყვანე და მე ვისვრი. ხო? კი, წაიყვანე, მიდი შენ. მოდი თუ გინდა შენ დაჯექი და მე ვიქნები, ე. შენ ატარე. კაი, კაი, მოდი, მოიმე გიო, მოიმე. ადექი ახლა, ჰა? მოდი, ხარაშით ძმაო. გამოვიდე. გასასვლელი არის აი აქ. გავიდეთ გარეთ მეგობრებო და გიორგი შემოვა ეხლა. შედი ე? შევედი. თავს როგორ აგრძნობ, ჩასიცხულობა რამე, ბი, ბა. წავედით. დაინახა ვინმეს, ეგრევე აფეთქებ იცოდე. კი. არ კითხულობ ვინ არის. აუ, მაღლა ისტრიბიწელი, ბიჭო. ააფეთქე გიო. აი ჩავჭე ზეღა. დაჩექი მალე, ისტრიბიწელები მოგვდევენ. დადი ხარ? ხო. არა. კი. აგე მაღლა ისტრიბიწელი კიდე. აა, სიჩქარეს არ უნდა დავუკლო, ირა. და აა, მე არ უნდა დავუკლო? ხო, სიჩქარეს არ უნდა გამოვუკლო, იმიტომ რომ სად ახლა? მაღლა ბიჭო ისტრიბიწელები. არა, არ ყვება, ვაიმე, ვაიმე რა ხდება, ბიჭო, რა ხდება? შეხედე გიო. ბიჭო, უკვე გადიცი მე? ხო და ესროლე წინ, მაღლა აიხედე. ვაიმე, ვაიმე რა ხდება, ბიჭო? ანუ მე იქნიდან მისმენს გიო. ბიჭო, მათ კომპიუტერებია, შეიცვალე. სამი კომპიუტერია მათ. ხო, ირა, მაგრამ მე რო წინ გინდა რომ წინ დაგდე? რავი, როგორც შენ გინდა, რავი რა. მე წინ შეყავ. ესენი მომაშვენ მთავარი ეგ არის და როგორც შენ გინდა, რავი. წესი წინ უნდა დაჯდე მე მგონი. ოხ, რა ხდება, ბიჭო? მიდი, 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 მიდი. მალე, მალე, ადექი, კაი, ხო, ადექი. მალე. მობას ვიცავარ, ბიჭო, აქ რა ხდება? ეს მაგარი ძნელი მისია ჩანს, ე? რომელია წინა იმის, ხო? ეს. ვაიმე, ვაიმე. ვეღარ მართავ, ვაიმე, ავფეთქდით, ავფეთქდით. ბიჭო, ეხლა უკან არიან, მიდი, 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 მიდი! სად არიან, ირა? აზი არა, ყველგან არიან აბსოლუტურად, გიო. ეხლა ვარ წინ, მე. წინიდან გაძღო. ახე, ბიჭო, რა ხდება? ბიჭო, ეს არ მისდევს? არ ვიცი. სიტყვას არ მისდევს ეს, იმიტომ რომ რომ ესროლე. ვაიმე. მოდი, თუ გინდა შენ დაიდალე არა, არა, ეხლა რაღა დროსია, გიო. აუ, კაროჩე, ნახე რა. ავფეთქდით, ავფეთქდით, ავფეთქდით. არა, გადავრჩით. გადავრჩით. უკან უნდა დავჯდე რა ირა. დაჯექი სადაც კიდევ მთავარი ესენი ააფეთქე, მიდი. უკან უნდა დავჯდე, მთავარია რომ წინიდან არაფერი. მიდი, მიდი, ხო. ბიჭო, რატო სრიალებს ეს, რო? ესე ვაიმე. დავჯდე უკან მაგათი ნახე რა ბიჭო, პროსტა დავჯდე რა რაღაცა. პირველ პერსონაჟით უნდა ვატარო, თორე? კაია, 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 მიდი გიო. აბა რა ხდება ახლა? სასტავე. გადაიწეთ, გადაიწეთ გზიდან. ისტრიბიწელები ყველაფერი მოგზოს აბსოლუტურად. ეგ არის. ეგ გაშინია ძმაო. მიდი ძმა, მიდი, რაღაცა მესრის ბიჭო ძალიან საზიზღრულად. არა, რაღაცა რა არავინ არ მოდის. როგორ არ მოდის ბიჭო, ვერტალიოტს ვერ ხედავ? რა? ხო. რა ჩამოვა. ა კიდე მოდის. წინ არ იცოდი, უკან ვაფშე ცარელაა ძმა. უკან ბიჭო ნახე შავად მოდის. აა ესე მე. მოდიოდა რა, ეგრე თქვი რომ მოდიოდა. აა ეხლა ჩამოვარდა, ბაზარი არა. რა გეძებაო? აგე ორი ისტრიბიწელი მოგვიზდევს კიდე. და თუ წინ? ოპა. რავი, ხან უკან არიან, ხან წინ არიან, ვერ გაიგებ სად არიან ბიჭო. ვერ ხედავ. აიმე. უკან ვაფშე არავინ არ არის, უკან რომ იცოდე რა. როგორც ეს ეხლა მივიყვანოთ კარგად და მეტი არაფერი არ მინდა. რა ძლივი მისია. თან ორკაციანია ბიჭო, ანუ სხვა მოთამაშეები ვერ შემოვლენ რა მისიაზე. ნენა ორის ადგილი არის. გადაიდით, გაცოტით ხო მე, გადადით. ა უკან არის გიო. მივედით უკვე, გიო. მიდი ნომო. ცოტა ხა ძმა. ბიჭო ეს სითბოს რომ მისდევდეს, კაი იქნება. ახი ტრაილერი რა დღეში ჩამიგდეს ბიჭო. გაგიტრი ეს? კარები აღარ აქვს. ბიჭო ძალიან კიდე გაბრამილია თორე შენ მერე გენახ რა ბრამი არ კიდე. მშვენიერია, მშვენიერია, გავაკეთეთ უკვე. მოდით. ეგაც ეგრე. რა იყო ეს ბიჭო? მაგარი იყო თან ძლევი. შიო? ეს სად მიდის ბიჭო? აა ნახე რა უფრიო ბიჭო, დაუცხრი. აბა? სუპერადა, please. მშვენიერია, მეგობრებო. პროსტა ბიჭო, აი რამდენები მომდევდნენ უკან, იცი? გადაწითლებული იყო იმენა სასტავი.. საღოლ. რა სასტავი იყო და ხე? ეგაც ეგრე ძმაო. ეხლა შემდეგი მისია. ძმა. შემდეგი მისია. რა გიო? მე გემი დაგუქილია. რაღაც გემთან ვარ და დაქუქილია, აი. უახტი წადი მერე. არა, არ იმძრევა მაგრამ. შემდეგი. წავიდა, აბა მიდი. ო მაგარი იყო ბიჭო ესე ვა. ხო არა? კი. დაგევასა ხო ჩემი ძმა? ეხლა ეს იმენა ეპიკური იქნება, ნახე. გითხარი არა, არა. თან ესაც ორკაციანია გიო. ხო? ნახე თუ არა? აბა წავიდა. ეხლა პროსტა ნახე. სასტავი. აუ ეს ნახე, ეს ხო იცი რომელიც არის რა, დოჯი. ხო. არა და ბიჭო ეს იცი რა ბანძურად ადის? და ეხლა ვნახოთ ეხლა ეს რა, ანუ როგორ დადის რა. მყავდა ეს მანქანა ადრე, მაგრამ გავყიდე მე. რომელი? აი ეს. ესე დატუნინგებული? აი ესე დატუნინგებული არა მაგრამ. აა, ხო, ეს ისაც არის, ეს მეც მყავს. აუ, შენც გყავს გიო? რა, ლიმონკაცი, ბიჭო. გრუჟი დელებს უყურე სად აქვს ბიჭო? მაგას არ გეუბნები. ვა, ეს ნახე. ეს რა გაისულა? ლიმონკაცი. რა მაგარი რაღაცაა გიო. ნახე რა გიია. ე ბიჭო არაფერი შეგესალმა. აბა წამოვიდეთ რა ხდება აბა ეს. აა ბუდა არის გიო რომელი? მოდი მე წავალ ბესთან, ე. ხარაშო მაშინ მე წავალ ასთან. კიდე შენ წადი ბესთან მე ასთან. კახა არა ძმაო, აჰა წავალ მე ბესთან. და ცოტა მოშორებულია რა, მაგ რა არ აუ, პროსტა რა მანიაკი მანქანა არის მეგობრებო. შეაფასეთ რა. ძალიან ეპიკურია დო. რა მაგარი რაღაცა. ეს ეტყობა არ უნდა ვაფეთქოთ რა. ბევრი მანქანები. აზი არ ვარ, ე. ერთი მარტო ორი მანქანით არ ხდება რაღაც ისეთი პორტი, იმიტომ აბა შენ იცი გიო ეხლა, არ დაგშაგრონ. მე არ დამჩაგროს. რაღაც ახლა სახეს გავა. ბიჭო, ერთი რა არის, იცი? სად გვაქვს მისია? დამატებული და უკვე ცოტა უკეთესად დადის, თორე ეს მაგრას ღიალობს. სინამდვილეში. ხო, შეიძლება. ხო, ბიჭო, ნახე, გარშემო რამდენი რკინები აქვს. ა? გარშემო რამდენი რკინები აქვს და. აბა ერთ პირველ პერსონაჟი თუ როგორი არის. ახე, ბიჭო, იმენა ძალიან მაგარი. ინსურხენტიდან დევს, ე? ინსურხენტი? ხო. ვერ აფეთქებ? მივედი მეც, გიო. რა ისა, ბიჭო? ეს მოკვდა? ამა ეს სად მოდის? ეს რატო არ აფეთქდება, ბიჭო? აა ავაფეთქე, გიო. ავაფეთქე, ძმა. ამათ რაღა უნდა? ეგ არის. შემდეგი. აა მივდივართ კიდე სადღაც. ეხლა არ მითხრა რომ მარტო ეს მისია იყო. არა მგონია რა. არც მე არა მგონია, მაგრამ მაინც. ესეთი მოკლე პატარა მისია არის. ახლოსვე არის, ე. ყველაზე ღადაობა იქნება ხა მართლა მარტო ესე იყოს, აი. აუ, პროსტა. იღადავები? აა, შენ უნდა დაგელოდო, გიო. აუ, ჩემი ძმა მაუფერველი. გაისროლა მოვდივარი გუშ, მოვდივარ. წავიდა სასტავი. ეს არის რაც არის ბიჭო? ბიჭო, არა, ეტყობა აქ რაღაც მოხსოვს. საღოლ ძმა, მერე მასწავლე რა. მერე გასწავლე როგორ ვატარებ. მოიცა, ბაზრობს რაღაცას. წავიდა დაიძრა, უნდა სასტავ ბიჭო. აუ, ძალიან შორს კი არის, ე. აუ, მაგარი შორს არის რა, რო იცი. აუ და ამას დაუჭექებ ესე რა. ბიჭო, მიცემი არა იქ. მოვიდნენ და ხო იცი რასაც უზავ არა? ბიჭო რა ჩამიარა? გიორგი. არა მაფეთქო მეთქი ბიჭო. არა მაფეთქო რა. ოი, ოი, რა შვრება ეს რა შვრება ბიჭო? რას აკეთებ გიორგი? მოდი რო, აა ბიჭო არ გაგივარდე. აა მეთქე ბეჭო არ გაატყრო. არ გაგივარდეს. რას აკეთებ ბიჭო, ახლა მართლა ააფეთქებ შენ მამულა. აუ! გიო! წინ უკვე ის აქნა, კაპოტი. გაიხადა? კი. როგორ ხარ? ეგრე სადღაც ეგრე ჩანს. გადაიწიე პაპა! მაცურე, ნახე. გიორგი, აფეთქდები ახლა ხო ვიცი მე? ხო ვიცი რომ შენი ამბავი. რა. მეც იცი და მეთქვის. მოდი რა შეგიძლია, მოდი და მეწიე. მესროლი, აბა მიდი. შეაღიარა ორივე. დამეწიე, მოდი მაგარი ხარ. პროსტა ვერ დამეწევი რა. რა ვერ გაგეწევი. შეაღიულე თორე და მოგგასა. აი! რახე მაინც, ჩემი. ფორზადან წამოსულ კაცია რა, აი, წამოსული. ეგრე ბეჭა. ჰა? მე აქ ფორზა არ არის ძმაო, ეს ჯეტია. ბიჭო. აქ რა ხდება ბიჭო? მესროლი აბა. ქვეშ გაუარა ორივე. დასდავი! ვიღარ. უეჭველი. ის როგორ უნდა ჩამოვაგდოთ ბიჭო? ბიჭო, აქ რაღაც კაი დიჟენია არის, ესეთი მივიდი ამათან. დასდავი! აა, ამას ორნაირი ისა. ა, ამას რა? მისილები. რა, აბა, დანარჩენი როგორ? აა, აი ბიჭო, აი. აუს ისინი. მოიცა ბიჭო. ლოლ? გიო! უკრიდან აწყრეს ბიჭო, ეს განგურჩიტელები არის, უყურე? მოიცა. რა ხედა მაგარია გიო, სად ხარ? ძმობას გამიცემოდი. რა გამოყალა? რა მოხდა ე? რა მოხდა? წავიდა ვიღაცა ბიჭო. აა, რაღაცა გიო! სად ხარ, მოდი აქ. უყურე, ამას უყურე, ამას უყურე. როგორ გამოყალა? რა მაგარი კაცობაა, უე, წუფ. აუსის მარჯვენა პროფიტ. აბა დააწექი. შეცვალე მისილები, გიო. აა, მისილებმა შეცვალო? ხო. რომელზე დავაყენო? აა აა, ის რაღაცა პატარა. ხო, პატარა რაღაცა რო არის მაგას. რა მაგარია ბიჭო. წუ. როგორ იფურთხება უყურე. ირო, ირო. მოდი, ე, ეს მოდი, მოდი. წე წი. აა, მეთქი ბიჭო არ გაგივარდეთ ბიჭო. აუ, აუ, მეთქი ვიღაცა დამიწერა. ლეველი მომცა. მოდი ბიჭო. ე ბიჭო ეს გვეყრეს უკან, ხედავ, ნახე რა ნაკლი ამას ესეთი ყავს. მაგასაც. გაუყარე, გაუყარე, გაუყარე. მესვრის ბიჭო. საღო, საღო. მოგაყარე, ბიჭო, მოგაყარე, მოგაყარე. ახ რამდენები ესო რაღაცები ვიყავ. გაუყარე, გაუყარე, გაუყარე რა. ესროლე, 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 ესროლე. აი, ბიჭო, მოდი. კარგია, კარგია. ახ რამდენები ვესროლ? ავაფეთქე? არა, აიწია? არა. იქით კი წავიდა, ნახე რა ნაგლია ბიჭო. მაგარი ნაგლია, სად წავიდა? ის ვიღა გვესვრის ბიჭო. ვერტალიოტი. მიდი, მიდი, მიდი. ჩაუჭერ, ჩაუჭერ. მოიცა, მოიცა, დაველოთ, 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 დაველოთ. რამდენი ვესროლით კი? არ აფეთქდება, ხო არ მოიცა. არ აფეთქდება ბიჭო. მოიცა მეორე ის ვესროლო ბიჭო, ამას რას ეფერებიდო? ბიჭო, ირა, ირა. ჰა. მიდი შენ დაუყარე. გაიგე? ხო. და მე კიდე მისილები. ოჰო, მოიხსნა ეგრევე. აიწივ ისუს იგნამე ბიჭო. მიდი გიო. ამასაც მაგარი ბრონიანი ყავს ე. სერიოზული. გადადი ბიჭო, გადადი გზიდან, გადადი. მაინც და მაინც რომ გავატყრო რა. რაღაცამ გამართლა. ბიჭო, რა სერიოზული. სად წავიდა გიო? ქვემოთ, ქვემოთ, არ ავტობანზე. მოკვდი ბიჭო, მოკვდი. ლოლ! გადავაგდე გზიდან შეწბობას ფიცავარ. დაბლა ჩაგდე? დაბლა ჩავარდა ბიჭო სადღაც. ამას რაღა. გაიფახა, გაიფახა. დაბლა ჩავიდე, დაბლა, დაბლა, დაბლა. მოდი აქედან ჩავიდეთ, აქედან. აუ ბიჭო ეს ამას რაღა უნდა. რა არის, ხო არ იქნება, ე? არა ძმა, არა. მან სადღაცა არის გიო. აქ არის, აქ. გზიდან გადავაგდე. დაადგინე, დაადგინე. ნახე? სად არის ბიჭო? არ წავიდა მას. ვინ მოკვდა რა მოკვდა აი? აზიარვე გია. ვიცი აქეთ კი შევიდეთ. სადღაცა უნდა იყოს. მოკვდი? რაღაცა მომკლა. მოკვდი კიდე ბიჭო. რაღაცა მოკლა ორჯერ. არა უშარო, არა უშარო. ბიჭო მაგარი ძნელია ე. არაფერ ქდება მასტიტო. არა და გზის იქიდან გადავაგდე. გზის იქიდან გადავაგდე გიო. კარები გაზვრა, მე მგონი თუ არ ვცდები. არა, იქ მაღლა იყო შევარდნილი რა. გაიგე? აბა წავიდეთ. რელსებზე ეგდო რა და ვერ გამოდიოდა. წამო, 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 წამო. ეგრევე ავაფეთქოთ რა, ეგრევე. ჯი ამას ფერება აღარ დავუწყოთ. არანაირი მოდი ეხლა ბიჭო სახე გავაგე. მოდი გუშ. აბა მე მეორე გზით წავედი. მაგ შეგხვდები რა. ხა დაუბრა ძნელია. მაგარი მანქანა ყავს მას თო. პროსტა იცი რამდენი ვესროლე გიო? მოდი, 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 მოდი. ამას მე ვიცი რაც უნდა. ამას მე ვიცი რაც უნდა. მოდი ძმა. როგორ უნდა? აზი არ ვარ ძმა. ბიჭო, მანქანა ხო უნდა წაართვა, მაგრამ როგორ უნდა წაართვა თო? მოიცა, მაგას ვაფშე რომ დავადგეთ. არა ბიჭო, წითლად არის ანუ უნდა მოკლა რა. წითლად არის. ეგრევე გამოვყვეთ, გაიგე ჩვენ, ეგრევე გამოვყვეთ, გიო, როგორც წამოვა. რა ვქნა, წინ დავუდგეთ, გაიგე და ლიმონკები ვესროლოთ. გაიგე? რომ ყველა ლიმონკა მოკვდეს. ხო ვესროლეთ და არ მოკვდა და. ყველაზე მაგარია ეს ისენი რა, ეს ბომბები რა. ეს ძალიან მაგრად აკლებს სიცოცხლეს. თუ წინ? წინ. ხო, მაგრამ დამიზნება არ გინდა? მოდი, მოდი. დამიზნება მაგარი ძმა. აა, ამას სხვა ეს სხვანაირ რაღაცეებს ისვრის ბიჭო. გაუ! ეგ არის, ეგ არის. ეგ არის? ეგაც ეგრე მეგობრებო. ის რა, სად არის ის? ის სად არის ის დამანახა. აი ეგ საიდაღაც გამოვიდა მაშინ ბიჭო. ეს ვერტალიოტები რა ნერვებს გუშლის ეხლა იმას ვიზავ, არ ველოდები, აბა საიდან გამოვა. ვიცი აქ გავალ მე. აქ რაღაც მაგარი ბანდები ჩითავს. არა ბიჭო, აქედან არ გამოდის. ბიჭო, ეს დაბრუნილი არ არის თო? სიცოცხლე ანუ გვაკლდება რა. სიცოცხლე ხარ უკვე მაგერაში და რატო ბიჭო, რა იქნა ის? სად რო აღარ გამოდის? აი აი, გამოვიდა, გამოვიდა. აი წავიდა. წავედით, წავედით გიო. გიო, მაგას დაერხა მაგრად. მოდი. მოდი თუ გინდა ეხლა მე წინ წავალ და შენ უკან მისილებით მე ბომბები გქონდა. გინდა? არ გინდა, არა, არა ძმა, მოიცოდე. გააკეთე? კი. 2 3. ბიჭო, შენც არ აფეთქდი მაგასთან ერთად, ე? არა. მოკვდი ბიჭო, მოკვდი თო. აგე, ახი რა მიყო? მაგიტო გითხრა. ეგრე? ეგრე ნახე რა უყავი გიო? საღოლ! მალადეც. მალადეც. მალადეც ძმაო, საღოლ. კაი იყო, მომეწონა. მომეწონა. შემდეგი. ახე ბიჭო, ეგრევე ახადა ჩემი მანქანა. ბიჭო, რა მაგარი მანქანა ყოფილა. ეხლა თუ გინდა ძმაო იღადაო, უკან ესენი გაისროლე, პრობლემა არ არის. ის დაგედევნება უკან, ეგ მკვდარია. რა მაგარი რაღაცა არის თო. ეს მანქანა ესე იგი ასწრე არ მეგონა. ძალიან გიჟობა არის. რათა რამ ხელაზე ისვრის? ეხლა შემდეგი. ეხლა რა, შენ კიდე იძახი მარტო ეს არისო რა გარი ბიჭო, ჯერ დაიცა შენ. აა ნახე, პულიმიოტიც აქვს, პიმ პამ აა ესე ვერტოლეტები ჩამოვყრი. პულიმიოტი. ხო? ხო, აბა, იმენა ტანკია ბიჭო. შეხედე. გადაგთელავ, გადაგბუგავ, გადადი გზიდან ჩემი. ვერტოლიოტები აღარ არიან, ხო? ზევით, მე მგონი ჩემ ბუნკერში მივდივარ. თუ არ ვცდები. რა გამორასტავ ლაზღან და რა სერიოზულად არ მივიღეთ. ო, რა პროსტა ეხლა ისეთი პონტი იყო რა, ანუ გავამხნევეთ რა სასწავლო. ეგრე. დაკაგიო! ეგ არის მოიხსნა ძმა. მალადეც რა. კაი იყო, კაი იყო, კაი იყო. ეპიკ, მეგობრებო, ეპიკ. ნახე, ეგრევე იხსნებიან. ლეველებს გაძლევს რო აფეთქებ, გიო? კი. სადაც იქ გაიჯედა, ლოლ. რა, 31 ლეველი მომცა. სასტავი მძიმე გადაუვარეთ ჩემ. მერე გასწავლი რა როგორ უნდა გადაუვარო. ვერ არის. გაიგე. მერე გასწავლი. აა წაშალე ვაფშე ჯეტია თუ გინდა. აუ სულ ხეტი გავიშლი. ავედით სასტავი ლომები. ალადეც რა. აბა. ეგაც ეგრე. მეგობრებო, დღეს ჩვენ ამით უნდა დაგემშვიდობოთ. კი. თუ მოგეწონებათ ვიდეო, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ. და ზიგარეთ არ დაგეზარეთ და დაგვიწერეთ კომენტარებში როგორ მოგეწონათ ახალი მისიები. აი, ჩემი სათქმელი გიორგიმ თქვა. ასე რომ, მეგობრებო, ჩაო ჩაო. ნახვამდის.